თუ სახელმწიფო შენებლობაში ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფო შენებლობაში ჩვენ გარკვეული რაღაც მიღწევები გვაქვს ამ პროცესის ერთ-ერთი წამყვანი გმირის უზარსა ჭეას გახლავთ. Რატომ უნდა იცოდეს მასაც ისევე იზრუნებენ მისი უფროსი მეგობრები როგორც მამამისი იზრუნავდა თავისი მეგობრების შვილებს. Кармин Стелоба, Камуацалон, Трондель Хейсплевата, президент Сгули, Ромели Саши Соцлот, Саджи Рода, Ауцили Белиарис, Куэрни Сатис. Твитон ве могуте на гарда твалебам де Сахели Амос Волопес. Десари моралури терори. Ситуа сайто ძალიან დიდი ძალა აქვს. Хан და хан იარაღზე, სასრულ იარაღზე უფრო სასტიკია. ჩემთვის პირადად ეს პირდაპირი ტყვია ეს. Რაც მოხდა ის იყო ტყვია, არა თქვათ ბატონი ნუგზარის ნასრული ტყვია, არა მათი ვინც დაუმიზნა და ვინც ამოიღო მიზანში. Цилисцаებს საშინელებაა და ყოველ თავინა შეიკავოს, იმიტომ რომ ეს მე თვითონვე დაუბრუნდება. Цилисцаებს ყოველ ადამიანს თვითონ უბრუნდება, რაც გინდა რომ ადამიანმა შინ არ გაგიკეთოს, იმას ნურასეროს ნუ გაუკეთებ შენ იმას. Ნუგზარს ძალიან უყვარდა პოეზია. Митхра Джемал, амдеджер кетхулоб, газапхули шемусулалин, сингара дацелес, а? Газапхули шемусулалин. Да, се шейкна. Газапхули шемусулалин. Риа-риа, ауте хаут чите. Ама сина дамирека. Джему гина киде эрти кай лексию, кемит, ямдрос, меоре телепун ма дарека. Кадму гирека, агарда улика. Тетритило момикагеше Мегигиди телвителчи Не дара сингара заигута Азабхули шемосувале Амбобабам тави мойклава. Арарис ес ас. Ман самшхоп лозе мигдана тависи сизоцкли. Сакартолос тависи самшхоп лоз самшхоп лозе. Тависи швилис. Он авали таобабис. Бедниеребис атвис. Шен самигдолодан чамо хведи. Хвела фелирац. Ам Мартлас да уникалу халхиствис, ам уникалу харисвис, миси цхоуреблевиствис арис дамахастебели, квелафери ес шен тавши канахорциеле. Асе угалато, асе уал мохтили, асе патиосани дарчеби сакартолос мехсиедебаши. Батори Нугзари чемтвис ико да арис символо ердгулебиса, патиосნებისა, თავგანწირვისა, სიმბოლო კაცობისა. Ადამიანი, რომელმაც ისე გაიარა მთელი ცხოვრების გზა, ერთი შეცდომაც არ დაუშვია. Было много планов. Ближайшие две недели мы собирались встретиться в России. Красивый, благородный мужчина, красивый, благородный грузин, патриот своей родины. Таким он останется в моей памяти. Нугзар Саджаев был предан своей родине, своему народу, своему государству. Был ближайшим соратником, исподвижником, единомышленником президента Грузии. А я мчу не уркер, то без гамма, и креба арцам, кунте суплебару, и хлам, мевам бовдет, куэм гуэрдзе, ситуас, мадрам.
И с этой дидисит вода, и с этой дидисит минде давча, мизгаво. Мемгон, я хочу сказать, мова калебди мервар мусульва. Варназе сиги танам дебобидан гаешва. Эс мотхуна мохва киде цамокенебу убралдебс. Ану вигацас ძალიან უნდა და ნუგზარ საჯაიასა და პრეზიდენტ შევარნაძეს შორის განხეთქილება მომხდარიყო და ეს ყველაფერი დასრულებულიყო საჯაიას თანამდებობიდან წასვლით. Თუმცა ამბრალდებების მეორე დღესვე პრეზიდენტმა შევარნაძე მთავრობის ხდომაზე გააკეთა განცხადება უშიშროების საბჭოს მდივნის დასაცავად. Განცხადება საკმაოდ მწვავე და კატეგორიული იყო. Ეს ამკვიდრებს უიმედობას. Акнинец сазгодаебас. Да первый лекши мимартулия патиосайн да цесиери халкис цинаамдеб. Самцухарот асет моленасан гуакс саркме. Имаве сагамос муамбис пирдапир этерши генералурма прокурорма даадастура ром саджаиас мхидан прокуратураши шесули иго ганцхадеба. Садац иги цакенебули бралдебебис гамодзиебаса да сисхли самартлис сакмис агдрас моитхода. Санам сакме дзиебаши цавида бралдебеби киде упро гамцода. Амджерат какубавас бралдебебс рукзар саджаиас цинаамдег даимата. Москвоши мкопи тенгис китованис миер гакетебули ганцхадебеби ромелис пирдапир уртхамда ушишроебис сабчос мдивнис пирад гирсебас. Да сторед миси гирсебис цинаамдег иго мимартули. Рогорц амбове нукзар саджаиас თავი მას შემდეგ მოიკლა, რაც იგი დღევანდელ პრესას გაეცნო. Როგორც დღეს უშიშროების საბჭოს ხდომაზე ითქვა, ნუგზარ საჯაიამ ტკივნეულად განიცდიდა ბოლო დროს მის წინააღმდეგ წარმოებულ კამპანიას. ვერსიები მრავალია. შედეგი ერთი დღეს დილით უშიშროების საბჭოს მდივანმა, რომელსაც ყველაზე სერიოზული პოზიციები ეკავა ქართულ სახელმწიფო ელიტაში, საკუთარ კაბინეტში საკუთარი იარაღით მოიკლა თავი. გენპროკურორი აცხადებს, რომ აუცილებლად ბოლომდე მიიყვა სამ საქმეს. ჯერჯერობით არანაირ სხვა მიზეზებზე ლაპარაკი არ არის. რეაგირება როგორ იქნება ძალოვანებს? Прессис мир. Рак არ არის იცით პრესაზე ლაპარაკი, აქ ლაპარაკია იმაზე, ვის აწყობდა კონკრეტულად მომხდარიყო ის, რაც მოხდა. ეხლა მე ერთმნიშვნელოვნად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ არც ვთქვათ კონკრეტული ჟურნალისტის, არც კონკრეტული გაზეთის რედაქტორის ინტერესში არ შედიოდა ის, რაც მოხდა და ეს ხოთაშორის უშრობის საბჭოზეც ითქვა. ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი კი, რაც დღევანდელმა დღემდე მთელმა ამ ამბავმა დატოვა, ასეთია, ვინ იდგა იმ კამპანიის უკან, რომელიც ნუგზარ საჯაიას წინააღმდეგ გაგორდა და ვისან რატომ აწყობდა მისი ჩამოშორება გზიდან ან მისი წასვლა პრეზიდენტის გარემოცვიდან. თვითმკვლობას რომ ვერავინ გათვლიდა ფაქტია, მაგრამ როგორც ჩანს, სერიოზულად მზადდებოდა ფონი თანამდებობიდან მისი წასვლისთვის. ვის ჭირდებოდა ეს ყველაზე მეტად და ხომ არ ჭირდებოდათ ეს იმათ, ვინც პრეზიდენტის დასუსტებას ცდილობს ამ თემაზე, როგორც ჩანს, საუბარი იყო უშიშროების საბჭოს დღევანდელ ხდომაზეც. ხდომიდან გამოსულმა პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ჟურნალისტებს განუცხადა, რომ სამართალდამცველები აუცილებლად გაარკვევენ, ვის ინტერესებში შედიოდა ნუგზარ საჯაიას მიყვანა ამ ზომამდე. Магис он говорит, мне вици, но мас витку თავის დროს. Да, вици, вици. А я хла ритку. Мне не то, ის კაცი გამექცევა მერე. საქართველოსი ეს კაცი? საქართველოს შვილია. გენერალურმა პროკურატურამ ნუგზარ საჯაიას თვითმკვლელობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე ადამიანის თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით აღწერა. გენერალურ პროკურატურაში გამოძიება დაწყებულია, მიმდინარეობს პირველადი საგამოძიებო ღონისძიებები, რომელშიც მონაწილეობას უშიშროების სამინისტროც იღებს. მოამბის სტუდიაში იმყოფება უშიშროების მინისტრი ვალერი ხაბურძანია. მოგესალმებით, ბატონო ვალერი. მოგესალმებით. ბატონო ვალერი, დავიწყოთ საუბარი ვერსიებზე, რა შეიძლება გამხდარიყო თვითმკვლელობის მიზეზი. Თვითმკვლელობის მიზეზი წინასწარი მონაცემებით არის ის საგაზეთო პუბლიკაცია, რომელიც ამდილით გამოქვეყნდა, რომელსაც გაეცნო ბატონ ნუგზარი. ფიქრობ, რომ აი ამ ემოციურ ფონზე მოხდა თვითმკვლელობა. თუმცა ეს ყველაფერი ვთქვათ არ დაწყებულა ამდილით, დაწყებულია უკვე დიდი ხანია მიზანმიმართულად და აქ შეიმჩნევა სწორედ ის კლასიკური მიმართულება, რასაც სპეცსამსახურების ან ამ ტიპის ორგანიზაციების ხელი ქვია. ვის მიერ, ბატონო ვალერი, დავკონკრეტოთ? Ну, ეხლა სპეცსამსახურის ხელმძღვანელისაგან ამ წუთას ამ ტიპის სენსაციური განცხადება არ იქნება არც სწორი, არც პოლიტიკური თვალსაზრისით, არც ტაქტიკური თვალსაზრისით. Мне вам опрове, это არის კლასიკური ხელი სპეცსამსახურის ან ამ ტიპის ორგანიზაციების, ანუ იმ ორგანიზაციების, რომლებიც ასე მიზანმიმართულად ასე ფსიქოლოგიური, ლინგვისტური შეტევებით
ახტენ დარტყმებს იქეთ საიდგენაც მიზან მიმართულად მუშაობენ ათა შესუსტდეს სახელმწიფო შესუსტდეს კონკრეტული ხელისუფლება მის შესაცვლელად ნებისმიერ გზით მათ შორის პირველეს ყოვლისა უკანონო გზით ამ საკითხთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გააჩნია თქვენ სამსახურს ახლა მე ხშირად გამოსვარ ამ სტუდიაში და გარკვეული განცხადებები გამიკეთებია, მაგრამ ახლა ჩემგან განცხადების გაკეთება რა ინფორმაციები გაგვაჩნდა, ცოტა არასწორი და უხერხულია, ჩვენ მუშაობთ სპეცსამსახურის ხერხებითა და მეთოდებით, ამდენად ცოტა ძნელი იქნება ჩემგან რაიმე კონკრეტული განცხადების გაკეთება. ბატონო ვალერი, ნუგზარ საჯაიას თვითმკვლელობის მიზეზად უკვე საუბრობენ, რომ იყო მორალური ტერორი. უკვე გაჩნდა ეჭვი იმის შესახებ, რომ ეს ტერორი უკაცრავად კარგად გამიზნული, წინასწარ ორგანიზებული იყო. აი, გუშინ რუსეთის სახელმწიფო არხმა RTR-მა პროგრამა ვესტიმ კონკრეტულად გავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კავკასიაში უახლოეს ხანს ბევრი რამ შეიძლება საუბარი იყოს არეულობაზე. რა კავშირი აქვს ამ განცხადებას და დღეს მომხდარ ფაქტს? მოდით ერთად ნახოთ რეპორტაჟი. საინტერესო დეტალი ნუგზარ საჯაიას თვითმკვლელობამდე. რუსეთის საინფორმაციო პროგრამა ვესტი კავკასიაში ამ კვირაში მორიგ არეულობას ვარაუდობს. Место, откуда на следующей неделе очевидно следует ждать больших новостей. Эта информация მას შემდეგ გავრცელდა, რაც ბორის კაკუბავა ნუგზარ საჯაიას წინააღმდეგ ცნობილი განცხადებები გააკეთა. ბორის კაკუბავა, რომელიც წლების მანძილზე მოსკოვში იმყოფებოდა, ქვეყნის ნომერ 1 ტერორისტთან, იგორ გიორგაძესთან დაახლოებული პირია. Маград вар, ძალიან маград. Молодцо, Михария. Кагубавас бралдебების შემდეგ საჯეიეს წინააღმდეგ ცილისწამებლური კამპანია თენგიზ კიდოვანმა დაიწყო, რომელიც ასევე მოსკოვში და სწორედ რუსეთის დედაქალაქიდან ზდებს ბრალს საჯეიეს. 91-92 წლების თბილისის ომის ერთ-ერთი ორგანიზატორი კიდოვანი ციხეში აფხაზეთში სკანდალური ვოიაჟის მცდელობის გამო აღმოჩნდა. Президентმა შევარნაძემ კი, როგორც მაშინ ამტკიცებდნენ, ჯანმრთელობა შერყეული კიტოვანი შეიწყალა. ათაშიერ მომართეს და შევიწყალე. ალბათ შეცდომა იყო, შეიძლება ეს უბედურება არ მოხდარიყო მაშინ. თენგიზ კიტოვანი დღესაც მოსკოვში იმყოფება. და ბოლოს, ნუგზარ საჯეიეს წინააღმდეგ კაკუბავა კიტოვანის ხელით ცილისწამებათა კამპანია სწორედ მაშინ დაიწყო, როდესაც რუსეთმა საბოლოოდ გამოკვეთა საქართველოსთან კაბალური ურთიერთობის სურვილი. რუსეთს საქართველოს ჩარჩო ხელშეკრულების რუსული პროექტი საქართველოს ფაქტობრივად ბელორუსიის სტატუსს, ანუ თითქმის რუსეთის შემადგენლობაში შესვლას თავაზობს. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ პრეზიდენტი შევარნაძე დღეს აშკარა სამიზნეა. ნუგზარ საჯეიეს შევარნაძის მთავარი საყრდენი ძალა იყო. ნუგზარ საჯეიეს წინააღმდეგ მორალური ტერორი, მხოლოდ საჯეიეს წინააღმდეგ მიმართული ქმედება არ ყოფილა. ბატონო ვალერი, ჩვენ ახლა ერთად ვნახეთ რეპორტაჟს, სადაც მრავლად იყო რუსული აქცენტები. თქვენ რა კავშირს ხედავთ აი უკანასკნელ ხანს ამ მომხდარ ფაქტებს შორის? Мы вкиро ეს არის ხელი სპეცსამსახურის ან სპეცსამსახურის ტიპის ორგანიზაციის. აუცილებელი არ არის კონკრეტული სპეცსამსახური კონკრეტულ სახელმწიფოში აუცილებლად ხელისუფლების მაღალი ეშელონების დაკვეთას ასრულებდეს, არსებობს მრავალი ძალები და მიმდინარეობები და სამწუხაროდ ბევრ ქვეყანაში, განსაკუთრებით დიდ ქვეყნებში სპეცსამსახურები ზოგჯერ არასრულებენ შეკვეთას ხელისუფლებისა და ასრულებენ იმ ძალების შეკვეთას, რომლებიც ამ ქვეყანაში ხელისუფლებაში მოსვლას გეკმაოთ. შესაბამისად, მათ სურს საგარეო ფონდის ისეთი შეიქმნან, მეზობელ ქვეყნებშიც მსგავსი ხელისუფლებები შექმნან, ანუ მათი სატელიტური ხელისუფლებები და მარიონეტული, რა თქმა უნდა, კავშირი იმ ძალების, რომელიც რუსეთში მოქმედებენ და ბოგინობენ, ამ ყველაფერთან პირდაპირია. მაგრამ ეს არის გასარკვევი კიდევ რა ძალებია, ჩვენ გარკვეული ინფორმაციები გვაქვს, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს აუცილებელი არ არის იყოს სპეცსამსახური, ეს არის სპეცსამსახურის ტიპის ორგანიზაციები, რომლებიც მეტად მომრავლ და მეტუმეტეს რუსეთში დიდ ქვეყნებში ასეთი ძალები არსებობენ, რომელთაც შესაბამისი საშუალებები და მეთოდიკა ძალიან კარგად არის სამწუხაროდ ჩვენ დაათვისებული. მაშინ უფრო დავკონკრეტოთ, ვინ ახორციელებდა სპეცსამსახურების უშუალო მითითებებს საქართველოს, თუ შეგიძლიათ გვარები დაასახელოთ? გვარები ძალზე ძნელი, ახლა მე მითუმეტეს სამ მდგომარეობაში მე მინდა წმინდა პიროვნულ მომენტებს შევეხო. ნუგზარ საჯაია სამწუხაროდ გვირთება ყოველწარსულ დროში საუბარი, იყო ის ადამიანი, რომელზედაც ბევრად იყო ქვეყანაში დამოკიდებული სტაბილიზაცია. აქ საუბარია იმაზე, რომ ეს კაცი თავის ზომიერებით, თავის წინდახედულობით, თავის განათლებულობით, თავის შონტრეტელობით ყოველთვის თვლიდა იმ ნაბიჯებს, რა ნაბიჯებით ქვეყანას წაადგებოდა. ახლა ძალზე ძნელია გვარები დავასახელო მე და არც დავასახელებ, იმიტომ რომ ეს აჯდება ამ წუთას
არავითარ ჩარჩოში სპეცსამსახურის ხელმძღვანელის გამოსვლისა. ჩვენ ამისთვის ხმაურიან გაცხადებებს, ჯობია ჩვენ აგეთოთ საქმე და ალბათ ამ საქმის შედეგებს სულ მალე საზოგადოებრივობა გაიგებს. ანუ ბატონო ვალერი, თქვენ ადასტურებთ თუ არა ეს ყველაფერი არის მიმართული პრეზიდენტის და იგივე ქვეყნის წინააღმდეგ? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიმართული არის პრეზიდენტის წინააღმდეგ, კონკრეტულად ედუარდ შევარდნაძის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ამ იმძალებს, რომლებსაც აღარ აწყობთ შევარდნაძის ხელისუფლება, ყველანაირად ცდილობენ სწორედ მოძებნონ ის ადგილები, ის წერტილები, ის ადამიანები სამწუხაროდ უკვე, რომლებიც ქმნიან ამინც დღევანდელ ხელისუფლებაში და მე ვფიქრობ, რომ ისინი ქმნიდნენ მე ამ შემთხვევაში ბატონი ნუგზარი მოსხედულობაში ნორმალურ ამინც, მაგრამ კიდევ არიან ხელისუფლებაში ადამიანები და იქნებიან ალბათ ყოველთვის, მით უმეტეს ჩვენი პრეზიდენტის გარშემო, რომლებიც ამ ამინც შეინარჩუნებენ, ამინც რომელსაც გაჯანსაღების და ქვეყნის ფეხზე დადგომის ამინდი ჰქვია. მე ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რომ იმ ხალხს ეს მეშინაგანი მხარდამჭერები მხოლოდ ამ გარეგანი ძალების სამხედველობაში, რომელსაც გონიათ, რომ კონკრეტულ ხელისუფლებაზე შეტევით ისინი რაღაცას მოიგებენ ან ხელისუფლებაში მოვლენ, ვერსად გებმოვლენ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ხელისუფლება აღარ იქნება. ხელისუფლება აღარ იქნება, იმიტომ რომ ეს ქვეყანა აღარ იქნება. ეს იქნება ბოლო წერტილი და დასასრული საერთოდ იმ ქვეყნისა, რომელსაც დღესდღეობით საქართველო ჰქვია, რომელსაც აქვს შანსი კიდევ რომ ფეხზე წამოდგეს, წამოიმართოს და რაღაც გაგეთდეს. მე კიდევ ერთხელ გაფრთხილების სახით მინდა უთხრა ამ ხალხს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მარტო გაფრთხილებებით არ შემოვიფარგლებით, ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში მაქსიმალურად ვიმოქმედებით მათი ნეიტრალიზებისათვის და იმისათვის, რომ მათ არ მიცეთ საშუალება იმ ჩანაფერის განხორციელებისა, რაც მათ გააჩნია. მადლობა. მოაბის პირდაპირ ეთერში საუბრობდა უშიშროების მინისტრი ვარერი ხაბურძანია. გარდაცვალების შემდეგ რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციის განყოფილებიდან ნუგზარ საჯაიას ცხედარი საავადმყოფოს პროზექტურაში გადაასვენეს. სამსაათიანი ექსპერტიზის შემდეგ თვითმკვლელობის ფაქტი დადასტურდა. ექსპერტიზის შედეგად ირკვევა, რომ ნუგზარ საჯაიას ერთი ტყვია საფეთქელში აქვს მოხვედრილი, ტყვია კანქვეში იყო გაჩერებული. გარეგნული დათვალიერება ჩავატარე, ნანახი იქნა ერთი წესნაცვლული ჭრილობა თავის არეში მაჟნივ, დაახლოებით შუბლის და საფეთქლის საზღვარზე, რომელიც იყო ბრმა, იმიტომ რომ სხვა დაზიანება თავზე არ ყოფილა. გარეგნულად სხეულზე დაზიანები სხვა არაფერი არ ქონდა, გარდა იმისა, რომ ნადემსარები და რაღაც სამედიცინო მანიპულაციები რომ ჩაუტარეს კლინიკაში. აი ეგ არის ძირითადად. სიკვდილის მიზეზი არის ტყვიით მიყენებული დაზიანება. სხვადასხვა ნიმუშები ამოსაღები ამოვიღეთ ჩვენ ისინი და ტანსაცმელის ამოღება და ეს პროცესუალური საკითხებია, რასაც ასეთ შემთხვევაში კანონი თვალს. რამდენიმე ვერსია მუშავდება? Ну ვერსიები იქნება თავისთავად, რა თქმა უნდა. თავი მოეყრება ახლა პირველად მასალებს, ჩვენი ჯგუფი დაждდება. რა თქმა უნდა, ვერსიები იქნება თავისთავად, აბა ეს უბრალო შემთხვევა არ არის. საბოლოოდ ვერ დაწესებული. წარმოდგენა რა მაქვს? მომხდარი ფაქტის შემდეგ დღეს მთელი დღე სახელმწიფო კანცელარია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე იყო გადაყვანილი. მიღებული იყო დაცვის უმკაცრესი ზომები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ სახელმწიფო კანცელარიას, სადაც იმყოფება მოამბი ჟურნალისტი თია ბოლქვაძე. თია, მოგესალმებით. გამარჯობა. თია, ნუგზარ საჯაიას თვითმკვლელობის შემდეგ როგორ ვითარდებოდა მოვლენები სახელმწიფო კანცელარიაში? სოფო, მინდა გითხრათ, რომ დღეს სახელმწიფო კანცელარიაში დაცვის უმკაცრესი ზომები იქნა მიღებული. იმ წუთებიდან როგორც კი გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ნუგზარ საჯაიამ ასე ვთქვათ თავი მოიკლა და ტყვის ხმა იყო მის კაბინეტში, უკვე გამკაცრდა ზომები დაცვის სახელმწიფო კანცელარიაში. აქ არ უშვებდნენ არავის ჟურნალისტებს, მხოლოდ უშვებდნენ ჩინოვნიკებს, პარლამენტარებს და სახელმწიფო კანცელარიის თანამშრომლებს. პრინციპში ჩვენ უკვე ვნახეთ ყველა ქრონოლოგიურად ის მოვლენები, თუ როგორ ვითარდებოდა სახელმწიფო კანცელარიაში მდგომარეობა. ამ წუთისთვის შემიძლია ვთქვა, რომ აქ არის აბსოლუტური სიმშვიდე. მე7 სართულზე სწორედ იქ, სადაც სახელმწიფო კანცელარიაში განლაგებული არის ნუგზარ საჯაიას სამუშაო კაბინეტი, ამ დროისთვისაც იმყოფებიან გამომძიებლები. აქ არის ქალაქის პროკურატურის თანამშრომლები მუშაობენ, გამომძიებლებიც აქ არიან და მიმდინარეობს მუშაობა, თუ რა ვითარებაში და როგორ მოხდა ეს თვითმკვლელობის ფაქტი. და ჯერჯერობით აქ შეკრებილი გამომძიებლები კომენტარისგან თავს იკავებენ და ისინი მხოლოდ გამოძიებისთვის აგროვებენ მასალებს. უკვე დაიკითხა რამდენიმე თანამშრომელი, მათ შორის ნუგზარ საჯაიას მდივანი, სწორედ ის ადამიანი, რომელმაც ყველაზე პირველად ნახა
Нугза Саджая. Сопо минда гитхат, ром канцелярияши вцелдеба информация имис таобазец, ром шесадзло президент Машеварназем, сорет ампакт из гамо, гада до стависи дагигмили визити. ДСТ саммитзе, ромелиц рандениме дгэши унда гамартулико. Конкретулат туарзеби оцдарваши муарис дагегмили эс саммити. Маграм джерджелобит меяршемиле дазуст эбит гитхрат, ром эс информация арис саболо да президенти намдулат армия мартеба ДСТ саммити. Садим хопеба амзуч президенти Шеварнадзе? Президенти Шеварнадзе ам жамат канцелариеши им хопеба да ис мушао баз гана ксовскуне бривия. Мадлоб, Депутат Какубавас блоки агорзинеба гаямичинеба Батумури альянсис წარმომადგენლებმა აღნიშნეს რომ Какубавас განცხადებებს რომელიც მან ნუგზარ საჯაიას წინააღმდეგ გააკეთა აღორძინების პოზიციასთან არანაირი კავშირი არ აქვს. დღეს გამართულ საგანგებო პრესკონფერენციაზე Какубავამ თავის გამართლებას სცადა. Მან განაცხადა რომ ნუგზარ საჯაიაზე მორალური ტერორი მან კი არა ჟურნალისტებმა განახორციელეს. Зарехебуда, Арауто Шитхоши, потом Бузар Саджайас, Ромерзец, Мейда Чемигура, Чамухал Вулю, позиция Кондоро, есть Марлац Гахтат, Адам. А тут кроме Мичневит, как у вас? Как у вас, Титон Ганацхада, Ром, С. Арихо, Шитах Мулю, потом Асрана Башитестан, там Месулу Курспелов, Чемилия, Гармацхада, то есть Арихо, практики, Арцец, Уртан, Шитах Мулю, если у вас, Борис, Ставис, Керзуган, Схадеба. Хохпралоба Вакеши Хабейшулис Кучазе Садац Ушишроби Сабчос Мдивани Нугзар Саджайяц Хоропта. Акариен Шекребили Саджайяц Ахлоблеби Интеллигенции Сада Титкмис Хуэла Политику Респектрис Аромат Генеби. Мухтарс Исини Трагедия Дапасебен. Саджайяц Оджахи Хабейшулис Кучи Самузат Хутмет Номерши Укое Оцицелияц Хоропс. Мезоблеби Нугзар Саджайяц Гац У нас Оребул Пироне Бата Хасетебен Даац Хадебен Ром Мисмимарт Олти Тиди Пати Висцамичилен Ганц Хопили. Батон Нугзарико Далиан Тбили, Далиан Гацонас Оребули, Далиан Урадгебиани, да, гац тависи интеллектис, да тависи культуры Далиан Гамурчеули Бироне Байго. Далиан Салцухару Фактия, да, Далиан Данилиарис, Пирулекши Миси, Оджахисатисес, да, Чуэтисес, Мезоблевистис, да. Далиан Салцухару, ту Мартла имисатис, Гададгай, Саши Нелина Биджиям. Каркма Адамиянма, ро, вергаудзло, айам Сашин статиец, Далиан Санцухаруа, имитору, ай меки вици раснишнявс, цили даунсахуревил цили стамевам. Канцелариеши мохтали трагедиис гахма уребистанаве саджайебис сацхоребел корпустан оджахис мегобреби шеикрипнен. Ситуэбе ара макс, каогневулу вар. Кати Ромелиц, Телитавеси, Шегенбулиц Хорева, Эмсахура Хаус, Самшублус, Патрион Сази, Патрион Сани Виронева. Албата, если ты халхи, он до Тайкуана, он карет рыба, он как не дает. Уралот, Сирцхвилия, да, Раз Тавария, Сагангашва, Роца Сакартолоши, Патрион Сан, ССР Кац, Пактиурат Калавен. Вот он Нугзар Саджайязе, упро патриосани, упро кетил шобили, упро квекнистуис тавдадебули да сахамцуфеврия муазуны адамияни, ме самцухару даршим хедрия. Залиан магали интеллектис, диди гамоцтили мушаки, да карга чвено квекана. Самедицино экспертизис, шемдек ушишроби сабчос мдивни, цхедари сахчи гадаасвенес, оджахи сахлоблеби дарцмнебули ариан ром, ам набиджис гададгма Нугзар Саджайяс мисси наамдек дацлобума цилис дамебума кампания майцула. Чуэн куа пирда пиретеши уртавт муамби студия, садац им опеба сахалхо дамцвели Нана Девдариан, мога саламут кабатон Нана. Саламут. Кабатон Нана, ткэни азрит, Нугзар Саджайя гахта туара моралури терроризм схорпли. Мы еще такие часы говорим, а с нами тут лета сюда, а мы стали ан саубеду до тети клева зебар черте ба, убрало то, мы в суфи кропи мазе, мы еще так раз из гави говорим, а и ви с ми марте, о гаса кутрови састики, есть моралуры террори, има там я не с ми марту, мол, зет вера вин верит, вось рум, и сот, мы орскам зем ждара. Та да, мы так мабит болу ацле, уши картули политики, сес арарис, цалиян шири мовлен, а сет я да, мы не би упрогаму нагли, сес Хасеет сатарабен. Ратхма онда есть моралури террория, адам мы ахвэ минда утхвару, мы сарана ира тарахеба са информацию сэшуалэвэпс, эсэхеба им ироунэвэпс, вин сам
ვინც ეს ალღა წამოისხო და ვინც ამბობდა რომ აი მე მაქვს საბუთი, აი თუ აქვს საბუთი, თუ როგორ გადადგება ის თანამდებობები და როცა არ იქნება, მაშინ დავდებ. დღეს ამ ტრაგედიის გამო ბატონი საჯეია აღარ მუშაობს იქ სადაც მუშაობდა და თუ რაიმე საბუთი დადონ. საუბედუროდ მე ვფიქრობ რომ ეს ისეთივე სიტყვებია როგორც ბევრი თქმულა აქამდე და არავითარი საბუთის იმის რასაც წერდნენ და ლაპარაკობდნენ არ არსებობს. როგორ უნდა ვებრძოლოთ მათ ვინც ახორციელებს მორალურ ტერორს? Я фикро паке ერთი გზა არის ბრძოლისა ჩვენ ამ ახალ პირობებში ყოველთვის გვიჭირს რაღაცა ორიენტირების მოძებნა და ხანდახან იღვიძებს სურვილი ეს უნდა დავსაჯოთ. იმაზე მეტი საჟელი რაც ასეთი ტიპის ადამიანებს ეკუთვნოდა ქართული საზოგადოებიდან მოფიქრება იმისა ძალიან რთულია საერთოდ საზოგადოება მოიკვეთავდა ხოლმე ასეთ ადამიანებს და უბრალოდ აღარ შედიოდა მასთან კონტაქტში და ადამიანი საზოგადოების გარეშე უკვე კარგავს ყოველგვარ დასაყრდენს. ხო ამაზე უარესი საჟელის მოფიქრება კოდექსში ასეთი რამ არ წერია. Мы вам ჩვენ მოვისმენთ დღეს კაკუბავას განცხადება, კაკუბავას პრესკონფერენცია, სადაც ის სულაც არანანობს და პირიქით ჟურნალისტებს აბრალებს აი ეგრეთ წოდებულ მორალურ ტერორს. Რა გითხრათ ახლა, მე უარესი ფრაზაც მოვისმინე, რომ ყოველდღე უამრავი ხალხი კვდება და ახლა ამაზე ყველა საინფორმაციო საშუალება რატო მუშაობს? მე მას მინდა შევახსენო, რომ ყოველი თვითკვლელობის შემთხვევა შუქდება პრესით და არც ერთი არჩება შეუმჩნეველი და ყოველი ადამიანის დაღუპვა საქართველოში ეს არის ტრაგედია ყველასათვის, მაგრამ დამოკიდებულება მე ვფიქრობ ადეკვატურია იმისა, რაც კეთდებოდა აქამდე. მე თავისუფლებას ვაძლევ ეს ვილაპარაკო, ვინაიდან როდესაც კაკუბავას უჭირდა მე ყველა ის ინსტრუმენტი, რაც სახალხო დამცველს გააჩნია, გამოვიყენე მისი უფლებების დასაცავად, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მან ასე ხალისიანად უნდა არღვიოს სხვისი უფლებები. აი ახლა რა ის ახლა როგორ დავიცვათ გარდაცვლილ ნუგზარ საჯაიას უფლებები, ქალბატონო? საუბედუროდ მის უფლებებს ვეღარავინ აღარ დაიცავს ახლა. ვეღარავინ აღარ დაიცავს ახლა. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ მე ახლა უფრო ლაპარაკობ ადამიანი, რომელსაც უწევდა მუდმივი ურთიერთობა ბატონ ნუგზარ საჯაიასთან და არა